პროკურატურამ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო. საქართველოს მთავარი პროკურორის სამსიტყვებით შეიტყო საზოგადოებამ, რომ სისხლის სამართლებრივი დევნის სამიზნე გახდა ქართული ოცნების ხელისუფლების კიდევ ერთი პრემიერ-მინისტრი, ამჯერად გიორგი გახარია. ამასთან გიორგი გახარია იმ ოპოზიციონერი ლიდერების რიგებშიც მოხვდა, ვის წინააღმდეგაც პროკურატურა გამოძიებას სისხლის სამართლის სხვადასხვა მუხლით აწარმოებს. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის მიმართ სამართალწარმოების დაწყების მიზეზი გახდა 2019 წლის 20-21 ივნისს ანტისაოკუპაციო აქციის ძალადობრივი დაშლა და ეგრეთ წოდებული ჩორჩენას საგუშაგოს ეპიზოდი. ამ მოვლენების შემდეგ გიორგი გახარია შინაგანსაკუთრებათა მინისტრობიდან მთავრობის მეთაურის თანამდებობაზე დაწინაურდა. და მაგალითი იქნება ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. მომიტიგეთა ნაწილმა ძალადობის გზით სადა პარლამენტის შენობაში შეღწევა. მათ დაიწყეს პარლამენტის შენობის წინ განთავსებული სამართალდამცავების მიმართ ძალადობა. სხვადასხვა ნივთების გამოყენებით მათზე თავდასხმა, მათი ნივთების დაზიანება და განადგურება. მაშინდელმა შინაგანსაკუთრებათა მინისტრმა გიორგი გახარიამ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებს ინსტრუქციისა და კანონმდებლობის უგულებელყოფით დაავალა სპეციალურ საშუალებათა ერთობლივად პარალელურ რეჟიმში გამოყენება. ყოველგვარი გაფრთხილებისა და აქციის მშვიდობიანი მონაწილეებისათვის ტერიტორიის დატოვების შესაძლებლობის მიცემის გარეშე, რითაც ორგანიზება გაუწია მოქალაქეთათვის ჯანმრთელობის განზრახ დაზიანებას. გამოძიებით დადგენილია, რომ 2019 წლის 24 აგვისტოს იმჟამიდელმა შინაგანსაკუთრებათა მინისტრმა გიორგი გახარიამ, რომელიც ამავდროულად ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მდივანი და მუდმივი წევრი იყო, ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს უფლებამოსილების იგნორირებით და საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეუთანხმებლად, ასევე საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან კოორდინაციის და ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ინფორმირების გარეშე ერთპიროვნულად მიიღო გადაწყვეტილება საოკუპაციო ხაზის გასწვრივ სოფელ ჩორჩანასთან დამატებითი საპოლიციო საგუშაგოს აღმართვის შესახებ. ექს-პრემიერმა ყოფილი თანაგუნდელების ინიციატივით პარლამენტში შექმნილი დროებითი საგამოძიებო კომისიის მოთხოვნები შეასრულა და ერთ სხდომას ადგილზე ერთად კი დისტანციურად დაესწრო. 2019 წლის 20-21 ივნისს პარლამენტის შენობასთან განვითარებულ მონეტებთან დაკავშირებულ კითხვებს მაშინ გიორგი გახარიამ ასე უპასუხა. შინაგანსაკუთრებათა სამინისტროში მოვიდა ინფორმაცია სია ადამიანებზე, რუსეთის მოქალაქეებზე, რომლის შემოსვლაც იყო დაგეგმილი. მაშინ ჩვენ შინაგანსაკუთრებათა სამინისტრომ ისევე როგორც უსმა სხვათა შორის კატეგორიული უარი განვაცხადეთ ამ ხალხის შემოსვლას. იქ იყო დაახლოებით 10 თუ 12 კაცი, არ მახსოვს ეხლა. ბევრად უფრო ოდიოზური გვალები იყო ვიდრე გავრილოვი. ეს ხალხი იყო ყველა დაბრაკული, მაგ ნაწილს ჰქონდა კანონი დარღვეული, ამ ვაჟბატონს კანონი დარღვეული არ ჰქონდა, მაგრამ ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა პოლიტიკური მიზანშეწონებიდან გამომდინარე ეს კაცი არ შემოგვეშვა და ჩვენ ვთქვით რომ ამას არ უშვებთ. ათყდა ერთი ამბავი. პარლამენტიდან რეკვები, თხოვნები კატეგორიულად ამ ხალხის შემოშვებაზე განვაცხადეთ უარი. ბრძანება სპეციალური საშუალებების გამოყენებასთან დაკავშირებით შესაბამისი გეგმის და პოლიციის შესახებ კანონის შესაბამისად იმ შემთხვევებში, როდესაც ეს ეხებოდა ცრემლსადენ გაზს, გავეცი მე, იმ შემთხვევაში, როდესაც ეხებოდა წყლის ჭაობს, გავეცი მე, სხვა შემთხვევებში სპეციალური საშუალებების გამოყენების ბრძანება არც მე და არც ჩემს მოადგილეებს არ გაუწიათ. ყოფილი თანაგუნდელები ყოფილ პრემიერს ბრალსდებენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დარღვევაშიც. ამის გამო ეგრეთ წოდებული ჩორჩენას საგუშაგოს ეპიზოდი ცალკე საქმედ გამოიყო. ხელისუფლების მტკიცებით გიორგი გახარია მაშინ თვითნებურად მოქმედებდა, რის შედეგადაც მათივე ვერსიით საქართველო 2008 წლის აგვისტოს ომის სცენარის განმეორების წინაშე აღმოჩნდა. კომისიის წევრთა ბრალდებები 2 ივლისის სხდომაზე დავალებულმა ექს-პრემიერმა რუსულ საქმედ შეაფასა. 2018 წელს ეგრეთ წოდებულ ცხინვალის რეგიონში შეიქმნა მათ ეგრეთ წოდებულ პარლამენტში შეიქმნა კომისია, დემილიტაციის კომისია, რომელმაც საფუძვლად აიღო 1922 წლის აპრილში გამოცხადებული სამხრეთ ოსეთის ოლქის რუკა, ამ ხელოვნურ რუკაზე დააფუძნა გარკვეული კვლევები და მათსავე აღმასრულებელ ხელისუფლებას გადაუგზავნეს ეს რუკა როგორც საქართველოსთან მოლაპარაკების დაწყების საფუძველი. ზუსტად მას შემდგომ რაც ჩვენ ჩავდგით საგუშაგო ჩორჩანაში. 2019 წლის 2 სექტემბერს ეგრეთ წოდებული ცხინვალის რეჟიმის გენერალურ პროკურატურაში აღიძრა საქმე ჩორჩანაში
ჩვენს მიერ ჩადგმული სამუშაოს გამო და იქ დაიწყო ზუსტად ის გამოძიება, რომელსაც დღეს საქართველოს პროკურატურა ატარებს. ეს ერთი. ამის შემდგომ, იგივე სექტემბერში, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საოკუპაციო რეჟიმმა, ეგრეთ წოდებულ პარლამენტში შექმნა ზუსტად ისეთი კომისია, როგორც თქვენ გახდეთ ლარჩები. პროკურატურის 12 ნოემბრის გადაწყვეტილება გიორგი გახარიას პარტიის წევრებისთვის, როგორც ამბობენ, სიურპრიზი არ ყოფილა. ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვთქვით ამასთან დაკავშირებით, რომ 2024 წლის არჩევნებამდე დაანონსებული პერსონალური ვენდეტა, რომელიც ტელეკომპანია იმედის ეთერში შესრულდა, ასე ვთქვათ, ამის თანდები პროცესი არის ეს, რომელიც შემდეგ გადაიზარდა გიორგი გახარიას წინააღმდეგ ფიზიკურ ანგარიშწორებაში ორჯერ და შემდეგ უკვე დაიწყო გამოძიება ჩორჩანას ეპიზოდზე და ასევე 20 ივნისის აბსურდული საგამოძიებო მოქმედებები, რომლებიც რუსთაველის გამზირზე მიმდინარეობდა. და ოცნება, რომელიც მზად არის ეროვნული ინტერესების დაზიანებითაც კი დევნოს თავისი გუნდისთვის ყველაზე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ოპონენტი, პოლიტიკური ოპონენტი, რომელიც გახლავთ გიორგი გახარია ოცნებისთვის. გამოძიება გიორგი გახარიას წინააღმდეგ პატიმრობას მოითხოვს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 13 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრს, რომელიც ერთ დროს თანამდებობაზე ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის რეკომენდაციით დაინიშნა. ახლა კი მისი ოპონენტია და გერმანიაში პოლიტიკურ დევნილობაში იმყოფება.